რომელსაც საინჟინრო, ეკონომიკის, მედიატექნოლოგიისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტი აერთიანებს. ამ ფაკულტეტზე სტუდენტთა პირველი ნაკადი 2015 წელს მიიღეს. თუ რა მნიშვნელობის არის არქეოლოგიის მიმართულება ამ ფაკულტეტზე, ამისათვის სასაუბროდ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ არქეოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მეცნიერ აკადემიკოსი ქალბატონი ნანა ხაზარაძე, არქეოლოგიის სასწავლო ლაბორატორიის ხელმძღვანელი პროფესორი ბატონი გივი ინანიშვილი და დეპარტამენტის პროფესორი ექსპედიციის ხელმძღვანელი ბატონი მერაბ ძნელაძე. ქალბატონო ნანა, პირველ რიგში მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის და არქეოლოგიის სპეციალობის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ, რით გამოირჩევა და რა აქვს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის არქეოლოგიის დეპარტამენტს განსაკუთრებული. მცირე შესავალს გავაკეთებ, ჯერ კიდევ 1990 წელს, როდესაც საქართველოს თავისუფლების დეკლარაცია მიღებული ჯერ არ ჰქონდა, იცით რომ ეს მე ერთი წლის მერე მოხდა. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში უკვე არსებობდა საქართველოს ისტორიის და ქართული კულტურის ისტორიის კათედრა, რომელიც ძალიან წარმატებით მუშაობდა და რამდენიმე სპეციალობაც ჰქონდა, მათ შორის სიძველეთა ტექნიკური ექსპერტიზა და მე ძალიან ბედნიერი ვარ და ჩემი კოლეგები, როდესაც დღეს ეროვნულ მუზეუმში მივდივართ და იქ 25-26 ჩვენი კურსდამთავრებული უკვე ხარისხი მინიჭებული, უკვე თანამდებობებზე მუშაობენ. ნუ შემდეგ მოხდა ისე, რომ გაუთავებელი რეფორმების შემდეგ 6 წელს ეს კათედრა გაუქმდა და ჩვენთვის იყო ძალიან დიდი სიხარული, როდესაც სამართლიანობა აღსდგა და 2014 წელს დაფუძნდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში არქეოლოგიის და საქართველოს ისტორიის დეპარტამენტი, რომელიც ზრდის დღეს არქეოლოგთა ახალ თაობას. ეხლა საქმე ის არის, რომ შეიძლება ვინმეს კითხვა გაუჩნდეს, რატომ ტექნიკურ უნივერსიტეტში, როდესაც როგორც წესი ეს ამ სპეციალობის სტუდენტებს და სპეციალისტებს ზრდიდნენ ყოველთვის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელს ატარებს. მაგრამ საქმე ის არის, რომ სწორედ ტექნიკურ უნივერსიტეტში უნდა გაიზარდოს 21 საუკუნის არქეოლოგი, რადგან ეხლა თანამედროვე არქეოლოგი არ არის მარტო ის, ვინც იცის არქეოლოგიის თეორია. ანუ როგორ უნდა გააკეთოს ძეგლის დიაგნოსტიკა, პროგნოზირება, როგორ უნდა გაათხაროს ძეგლი, ეს ყველაფერი ცნობილი იყო. მაგრამ ამისთვის არის არაჩვეულებრივი სრულიად ახალი მეთოდები, ტექნიკურ-ტექნოლოგიური და ამ მხრივ თბილისის საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ერთ-ერთი უმაღლესი უნივერსიტეტი ცოდნით და სპეციალისტების არსებობით ვერ შეედარება. მე მგონი დაგმებიან ჩემი კოლეგების. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ჩვენი პროგრამა არქეოლოგიის ისე დაგვეწერა, ისე შემოგვეთავაზებინა ახალგაზრდობისთვის, სადაც იქნება არქეოგეოლოგია, იქნება მასალათმცოდნეობა, ესე იგი ყველა ის სხვა საკითხები, რომელიც არ არის თეორიული, არ არის ჰუმანიტარულ მეცნიერებათან დაკავშირებული. და ამიტომ ჩვენ ავზდით ახლა და პირველი გამოშვება გვექნება უკვე 1 წლის შემდეგ და ეს იქნება ახალი ტიპის არქეოლოგი, რომელიც თავისთავად ფლობს როგორც თეორიას არქეოლოგიისა, როგორც პრაქტიკულ გამოცდილებას, როგორ უნდა გაათხაროს ძეგლი, ამავედაც თქვათ ისეთ საკითხებს, როგორც არის არქეოლოგიური არტეფაქტების დათარიღება. ჩვენ ვიცით, რომ დღეს დათარიღების ლაბორატორიები სწორედ არის ჩვენს უნივერსიტეტში, ამ მხრივაც ძალიან ხელი შეგვეწყობა, რომ ჩვენმა სტუდენტებმა ესეც დაამუშავა და ისწავლონ, როგორ უნდა დაათარიღონ ძეგლი და ეხლა მთელ მსოფლიოში ევროპას თუ ავიღებთ მომწინავე სკოლებს, ბრიტანეთის, საფრანგეთის, გერმანიის, ნახავთ იტალიის, ნახავთ, რომ იქაც არქეოლოგია ჰუმანიტარული დარგიდან უკვე გამოდის და ეს არის ჰუმანიტარულ-ტექნიკური დარგი. და სწორედ ჩვენი უნივერსიტეტი ამ მხრივ არის მოწოდებული, რომ ასეთი სპეციალისტები გაზარდოს. ქალბატონო ნანა, რამდენად მოთხოვნადია ეს სფერო დღეს საქართველოში? იცით რა არის, ეხლა არქეოლოგებს მარტო ჩვენ არ ვზდით, ხო? არქეოლოგებს ვზდიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ილიას სახელობის უნივერსიტეტში, სოხუმის უნივერსიტეტში და წულუკიძის წერეთის სახელობის უნივერსიტეტში ქუთაისში.
მაგრამ იქ მაინც ის პროგრამები, ეხლა მე ყველა პროგრამას არ ვიცნობ და შეიძლება ჩემი კოლეგები შემისწორებენ ან დაამატებენ, მაგრამ აი ესეთი რაღაც ნიუანსი ტექნიკურ-ტექნოლოგიური ნაკლებად არის წარმოდგენილი. ოღონდ ერთი პრობლემა მაინც ჩვენ გვაქვს, ის არის რომ დანარჩენი 4, რომელიც მე დავასახელე, არის სახელმწიფო დაფინანსებაზე და სამწუხაროდ ჩვენ ეს 3 წლის მანძილზე ვერ მივახციეთ ჯერჯერობით, მაგრამ ვფიქრობ, რომ ალბათ შეიძლება მომავალ სასწავლო წელს მაინც ვიყოთ ასეთი ბედნიერები, რომ იყოს სახელმწიფო მნიშვნელობა აქვს სხვათა შორის ამ სპეციალობაზე გეტყვით ეხლა რატომ. როდესაც ჩვენ სტუმრებს ვღებულობთ არა, ხან პრეზიდენტები ჩამოდიან, ხან პრემიერ-მინისტრები სხვადასხვა ქვეყნების, უპირველეს ყოვლისა სად მიყავს ეროვნულ მუზეუმში და ჩვენ მუზეუმებში არა, რომელიც საბედნიეროდ მრავლად არის საქართველოში. რატომ? და ეს ამ მუზეუმში ყველაფერი რაც დევს, ის ქართული მიწიდან ამოღებულია. ის უმრავლესობა ამ ნივთების არის მოპოვებული სხვადასხვა არქეოლოგიური კულტურების, სხვადასხვა დათარიღებული, დაწყებული პალეოლითიდან გვიან შუა საუკუნეამდე. და ეს არის ჩვენი უდიდესი სიმდიდრე, რაც ჩვენ მიწაში გვაქვს. და ამიტომ აი ეს რაც კიდე გვაქვს, ესე რაც გამოფენილია, რაც კიდე გვაქვს, ამას უნდა შესწავლა, ამას უნდა ახალი ძიებები და აი ამისთვის მოწოდებული არის ჩვენი პროგრამა და ჩვენი ფაკულტეტის, ჩვენი დეპარტამენტი, რომ ეს შეძლოთ, რომ გავაკეთოთ რაღაც უმაღლეს დონეზე. და მე ვფიქრობ, რომ ეს გამოგვდის, იმიტომ რომ უკვე სხვათა შორის ჩვენი პირველი, მეორე კურსელები 2 წელია უკვე მონაწილეობდნენ იმ საერთაშორისო კონფერენციებში, რომელიც ყოველწლიურად იმართება ჩვენს უნივერსიტეტში და დიპლომებიც მიიღეს პირველი, მეორე სერტიფიკატებიც პირველი, მეორე, მესამე ადგილზედაც გამოვიყვნენ საუკეთესო ნაშრომები, ასე რომ ჩართული არიან და ეხლა სხვა საკითხებზე, რომ პრაქტიკაში როგორ განხორციელდება ეს ყველაფერი, ბატონი გივი, ბატონი მერიამი ისაუბრებენ უფრო დაწვრილებით. თუ რამე კითხვა გაქვთ მზადვა. ეხლა იცით რა არის, ჩვენ გვინდა რომ რასაკვირველია ეს პრაქტიკოსებიც იყვნენ და ამავე დროს მეცნიერული კვლევაძიების მხრივაც მოვამზადოთ. და ამიტომ მგონი ის ნაშრომები, რეფერატები, რომელსაც ამზადებენ, სწორედ ეს არის ის დიდი სკოლა, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს ყველა არქეოლოგმა. მადლობა ბატონო ნანა და ბატონო გივი, თქვენ ხელმძღვანელობთ არქეოლოგიის სასწავლო ლაბორატორიას, რომლის მშენებლობაც როგორც ვთქვით, ჯერ არ დასრულებულა. რომ გითხრათ, როდის დასრულდება სასწავლო ლაბორატორია და რით იქნება გამორჩეული? ჩვენი ლაბორატორია ჩამოყალიბდა უკვე გასულ წელს. იგი კადრები შეისწავლეთ მთლიანად პროგრამა აქვს ისეთი, რომელიც ალბათ იქნება ერთ-ერთი პირველთაგანი საქართველოს უნივერსიტეტების შორის. ეს კერძოდ რაში გამოიხატება, რომ ჩვენ პირველ რიგში გავაკეთებთ ექსპოზიციას, სადაც მოტანილი იქნება სხვადასხვა პერიოდის არქეოლოგიური მასალა, როგორც კერამიკა, ასე ლითონის ნაწარმი. და ამ შემთხვევაში სწავლებასთან ერთად, თეორიულ მასალასთან ერთად, ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს მასალა თვითონ აითვისოს როგორც ბაკალავრმა, ისე მაგისტრატმა. და თავისთავად გააღრმავდება მისი ცოდნა ამ ემართულებით. გარდა ამისა, პრინციპულად გადაწყვეტილია, რომ თითოეული ჩვენი ლექცია შეესაბამებოდეს სამართლის პერიოდის მასალას და თან ახლდეს მას ისე პრაქტიკული საშუალებები, რომელიც შეიძლება რომ სტუდენტმა აითვისოს ამ სწავლის პროცესში. აქეთი პოზიცია რა თქმა განსაკუთრებით როგორც ქალბატონმა მოგახსენებთ, ესე იგი აქ სასწავლო საკვლევო ლაბორატორია გაახლა. ამდენად ჩვენ როგორც სწავლის პრაქტიკული სწავლის ნაწილს გავივლით, ასევე გვექნება ჩვენ საკვლევაძიებო თემების დამუშავების საშუალება და ყველა ის მასალა, რომელიც თუნდაც ახალი მოძიებული იქნება საქართველოს არქეოლოგიაში, აი ამ ახალი მასალის კვლევაძიების ძალიან დიდი საშუალება მოგვეცემა ჩვენ მთლიანობაში ლაბორატორიის პროგრამის გათვალისწინებით. აი ჩვენ თუ მთლიანობაში ამნიშავთ ამას, მე მინდა მოგახსენოთ, რომ აი თუნდაც დავიწყოთ იქიდან, რომ ტექნიკური
მეთოდები და სამუნივისმეტყველო მეცნიერებათა მეთოდები იქნება გამოკვლეული. ესე იგი, ინტერდისციპლინარული კვლევა არქეოლოგიაში დღეს არის თანამედროვე მიმართულება, როგორც ევროპული, ისე ამერიკული არქეოლოგიისათვის. და თუ მივახსენებთ იმას, რომ მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ სტუდენტს შეიძლება რომ გააკეთოს ნებისმიერი ნივთის ტექნიკური ექსპერტიზა, ეს ნიშნავს, რომ მან უნდა შეისწავლოს როგორც ისტორიულ-ტიპოლოგიური მონაცემები ამ ნივთთან, ამ არტეფაქტთან დაკავშირებით, ასევე მან უნდა იცოდეს მისი ქიმიური და ტექნოლოგიური კვლევის შედეგები. რამე თუ აი ამ ორივე მეცნიერებათა მეთოდების გამოყენებით ერთობლივად შეეძლოს ახსნას და წარმოადგენს ამ ნივთის წარმომავლობა, მისი დამზადების ტექნოლოგიური სქემა, მისი ფორმა და ასე შემდეგ, რომელიც საშუალებას იცებს კომპლექსურად შეისწავლოს არქეოლოგიური არტეფაქტი. ბატონო გივი, გარე პრაქტიკებზე რომ გვესაუბროთ, თუ აქვს სტუდენტებს საშუალება გარე პრაქტიკები მიიღოს უნივერსიტეტში? რა თქმა უნდა, გარე პრაქტიკა ნიშნავს იმას, რომ მათ უნდა მიიღონ მონაწილეობა ჯერ ტექნიკური ხასიათის კვლევებში. როგორც კიდევ გამეორდები, როგორც ნანა მოგახსენებთ, ჩვენი პროგრამა ისეა შედგენილი, რომ აქ არის გეოლოგიური, მინერალოგიური, მეტალურგიული, ქიმიური და ფიზიკური მეთოდების გამოყენება მთლიანობაში ერთად, ამიტომ არის რომ გამოდის კომპლექსური კვლევა ამ თუ იმ არტეფაქტისა. ამდენად ეს მოგცემს საშუალებას, რომ მთლიანობაში წარმოვიდგინოთ როგორც არქეოლოგიური მასალა, მაგრამ ამაერთოს ჩვენ გვეცოდინება ამ ნივთის კუთვნილება, რომელიც კულტურას ეკუთვნის, ხო? რა დამახსოვრებელი ნიშნები აქვს ამასთან დაკავშირებით, როგორც შეიძლება მთლიანობაში დავაკავშიროთ საერთოდ კულტურის განვითარებისა და მისი მომავალი კვლევის მეთოდებთან მთლიანობაში. მადლობა და ბატონო მერაბ შემდეგ შეკითხვით თქვენთან გადმოვართ. რამდენიმე თვის წინ თქვენ იყოფებოდით ლევთან ხელში არქეოლოგიური დაზვერვით სამუშაოებში ყავით ჩართული სტუდენტებთან ერთად. რა მოგყვეთ ამ ექსპედიციის შესახებ? როგორ მოხდა ვისი მხარდაჭერით განხორციელდა ჩართულობა? საინტერესო ექსპედიცია ჩატარდა. ამისათვის პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მოახსენო დედაქალაქის მერიას, მაშინ ხელმძღვანელს ბატონ დავითს და რა თქმა უნდა ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, რომელმაც ყველაფერი გააკეთეს ბავშვების, სტუდენტების კარგი საქმიანობის ჩატარების დანადგომისათვის. ეხლა რა საინტერესო გქით, ამ ექსპედიციის მოვალეობა, მიზანი სწორად იყო ქალაქის დედაქალაქის ერთ-ერთი ხელის შესწავლა. ეს არის ლეხვთა ხევით იწყება ეს წავკისის წყალი, ძალიან პატარა ხევია, არც თუ ისე დიდი, მაგრამ ჩვენი დედაქალაქი შედგება რამდენიმე ისეთი ხევებისგან, რომელიც ისტორიული თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანია მისი კვლევისათვის. ეს დაკავშირებულია მტერთან, დაკავშირებულია მოყვარესთან, დაკავშირებულია იმ გზებთან, რომელიც დღეს საკმაოდ პოპულარული ხდება აბრეშუმის გზებთან. და ძირითადად ეს გზები ხშირ შემთხვევაში ამ ხევებს მოუყვებოდა. ეხლა თვითონ ამ ექსპედიციის მიზანი თქვით ჩვენ და თვითონ სიტყვა არქეოლოგია ნიშნავს სიძველეთ მცოდნეობას. ადრე არქეოლოგია ნიშნავდა, რომ კვლევა წარმოებდა როგორც ისტორიული, როგორც არქეოლოგიური, ეთნოგრაფიული, მრავალფეროვანი კუთხით. ამდენად ჩვენ სწორედ აი ეს მიზანი იყო ჩვენთვის, რომ შეგვესწავლა ლეხვთა ხეობა, ანუ წავკისის წყლის ხეობა და ჩვენი დედაქალაქის ისტორია გარკვეულწილად გაგვემდიდრებინა. რაც შეეხება დედაქალაქის ისტორიას, თბილისის ისტორია, თქვენ იცით, რომ რაოდენიმე მნიშვნელოვანი და საინტერესოა თავისი აი ამ უმდიდრესი წარსული და პერიოდებით, რაც მას გადახდა. და საერთოდ არ არსებობდა ჩვენამდე თბილისის ისტორიის ესეთი კვლევის ამდაგვარი სახე. ანუ ჩვენ გვაქვს ფაკულტეტი, რომელიც იკვლევს თბილისის ისტორიას. ცალკე საგანი, ესეთი საგანი არც ერთ
უმაღლეს სასწავლებელში არ არის, რომელიც კონკრეტულად დედაქალაქს შეისწავლის ამ თვალსაზრისით. ბატონო, თუ შეიძლება ჩაგერთვებით, ჩვენ გვაქვს იდეა, ამაზე უკვე ვისაუბრეთ, რომ საერთოდ გავაკეთოთ ასეთი სახელმძღვანელო თბილისის არქეოლოგია, რომელიც იქნება სასწავლო დისციპლინა, არა მარტო ჩვენთან, ალბათ ყველა უნივერსიტეტი და ბატონ რაჟა სალაძესთან უკვე ქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი და ეხლა თქვენ რასაც ბრძანებთ, აი პირდაპირ იმ კონტექსტში ჯდება. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ მაგალითად არსებობს შესანიშნავი წიგნი ქუთაისის არქეოლოგია, მაგრამ თბილისის არქეოლოგია არ გვაქვს და ამიტომ უნდა გავაკეთოთ როგორც სამეცნიერო ნაშრომი, ასევე სახელმძღვანელო და ვფიქრობ, რომ მე ჩვენ პროგრამაში რაღაც ცვლილებები შევა და ეს საგანის ჩვენი დედაქალაქი ერთსულოვანი ვარ თამაში. ისია რომ შეიქმნას ყველა კულტურა არის წარმოდგენილი დაწყებული უძველესი მსოფლიოს ყველა ქალაქი, აი ისეთ ქალაქებს, როგორც ისტორიულსა და შედარებით ეს ქალაქებს გააჩნიათ აი მათი ქალაქის ისტორიის სახელმძღვანელო. სწავლობენ უმაღლეს სასწავლებელში. ეს რომზე და ათენზე და იმას საბერძნეთზე არა ლაპარაკი, არის აი მოსკოვსაც კი აქვს და ბევრ ქალაქებში არის. ბატონო, მე რამის გავგზავნოთ ექსპედიციაზე. ექსპედიციაზე საუბარი, რომელი კურსის სტუდენტები იყვნენ ჩართული ექსპედიციაში და ასევე რომ გითხრათ, რა დროის განმავლობაში ხდებოდა ეს ექსპედიცია. სამწუხაროდ ახლა დიდი დრო ჩვენ არ მქონდა, მაგრამ სულიად საკმარისი იყო. 10 დღე, 10-12 დღე ან ორ კვირამდე იყო ეს ექსპედიცია ყოველ დღე. და შეგიძლიათ რომ გითხრათ, რამდენად კი ბატონო, ჩვენ დავიწყეთ ლეხვთა ხევით, დასაწყისი. ანუ იქ აღმოჩენილია უნიკალური ჩვენი დედაქალაქის ისტორიის ძეგლი. ეს არის პირველი საუკუნეების ანტიკური ხანის აბანო, ვახტანგ გორგასლის დროინდელი გალავანი, ამინას სასახლის ნაშთები და უამრავი ისეთი დეტალები, რაც ახალი მონაცემებია და ბავშვები თვითონ იღებდნენ მონაწილეობას ამ ძეგლებში. ანუ მას წმიდაობდნენ, სწავლობდნენ, იხატავდნენ, გარკვეულწილად მის შესახებ მოსაზრებებსაც გამოთქვამდნენ იმ წაკითხვისა და ინფორმაციის მიღების შემდეგ. მონაწილეობა მიიღეს ესეთი შახტახტი არის ესეთი ადგილი დედაციხეზე. ეს არის ადგილი, სადაც ქართლის დედასთან არის შახტახტი, ძალიან მნიშვნელოვანი ციხე კოშკია, სადაც წყაროების მიხედვით არაბულ წყაროებია ლაპარაკი, აქ იყო ობსერვატორია, გეოფიზიკური ობსერვატორია, ეს ასტროფიზიკური ობსერვატორია. წარმოიდგინეთ მე-19 საუკუნეში დედაქალაქი თბილისი უკვე მსოფლიოში ცნობილი იყო, ეს ლაპარაკი არაბების პერიოდში. ცნობილი იყო როგორც მეცნიერების ერთ-ერთი ასტრონომიული კერა, ასტრონომიული მეცნიერების კერა. სტუდენტებმა მიიღეს მონაწილეობა არქეოლოგიურ მართალია დიდი გათხრები არ ჩატარებულა, მაგრამ გაწმენდვაში ძეგლების, ფრაგმენტების საკმაოდ შრომატევადი სამუშაო ჩაატარეს. გარდა ამისა, გარდა არქეოლოგისა, ჩვენ ფეხით გავიარეთ აი ხეობის დიდი ნაწილი. რაც გულისხმობდა, ჩვენ ყველა ის სოფელი, რომელიც ამ ხეობაში არის, ეს ოქროყანა, წალკისი, უძო, კოჯორი, აი ეს მონაკვეთი ძირითადად ფეხით გავიარეთ. ძალიან მძიმე მომენტებში მძიმე ხეობაა, ესეთი ვიწრო და გაუვლელი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გაიარეს და თვითონ ამ სოფელში იქ ეკლესიები, ნანგრევები, ყველაფერს ამას თვითონ სწავლობდნენ ეს ლიტერატურის მიხედვით და ვიზუალურად მთელი ეს მეტნაკლებად გულისხმობ მეტნაკლებად, იმიტომ მისი შესწავლა საკმაოდ შრომატევადია, დიდ დროს მოითხოვს. მე მინდა გამოვყო ოქროყანაში ერთ საინტერესო დეტალს. ოქროყანა იმით არის საინტერესო, დაკავშირებული 11 თაყაიშვილთან. იქ არის პატარა ნიში, ქნის 11 თაყაიშვილის მეუღლე იყო ნინო პუტარაცკაია და მისი მშობლები ცხოვრობდნენ ოქროყანაში. და თვითონ ივანე პოტარაცკი იყო ილია ჭავჭავაძის თანამდგომი, დამხმარე, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ერთ-ერთი თვალსაჩინო წევრი. და მისი ადგილმდებარეობა, მისი საფლავის კვლევაზეა ლაპარაკი, სადაც შეიძლება იყოს და ბავშვებმა ძალიან ეს გულთან მიიტანეს ყოველივე ეს.
და მომავალში ალბათ ჩვენ მოგვიწევს იქ ეკლესიის ნანგრევების გაწმენდა და იქ აღდგენა როგორც სოფელსაცუდად და საზოგადოებას. დიდი საქმე, კარგი საქმე. ბატონო მე რა ახლა მომავალში ხვალ გეგმავთ მსგავსი ექსპედიციის ჩატარებას? იდეა ძალიან საინტერესო იდეა თბილისთან დაკავშირებით. ჩვენ თბილისის გარდა ალბათ მოგვიწევს სხვადასხვა ექსპედიციებში მონაწილეობა, გულისხმობ საქართველოს ტერიტორიაზე. მაგრამ დედაქალაქის კვლევა ჩვენი ერთ-ერთი რაღაც ისეთი საჭიროა ქვა. ძალიან საინტერესო თემა თბილისი თვითონ. და ალბათ დავიწყებთ ამ ხეობების შესწავლა. არის ვერის ხეობა, არის დიღმის ხეობა, რომლებსაც ისტორიულ პროცესებში დიდი მნიშვნელობა ჰქონდათ მინიჭებული ამ ხეობებს. და დღესაც აი თუ გნებავთ ვერაში რომ მოხდა ვერის წყალზე ესეთი სიტუაცია, კარგი იქნებოდა ეს ხეობა მთელი ისტორიული ძეგლებთან ერთად შეგესწავლა. იდეაში ესეც არის. ჩვენ იდეაში გვაქვს დასავლეთ საქართველოში ძალიან საინტერესო ძეგლია, ეს უნიკალური ძეგლია ვაშონარის ნაქალაქარი. ეს არის უადრესი ქართული ტაძარი, მე-6 საუკუნის დროინდელი, თავისი ნაქალაქარი, თავისი უნიკალური მოცულობითა და შესაძლებლობებით იმ არქეოლოგიით. ჩვენ გვინდა აღმოსავლეთ საქართველოშიც გარკვეულად მონაწილეობა მიიღოთ ექსპედიციაში. თავისთავად დედაქალაქი მცხეთა და სხვათა შორის ბატონოგები აი ეს თემა მცხეთა და თბილისი. ორი დიდი დედაქალაქი ჩვენი სამშობლოში. ამათი დაკავშირება რატო ხდება დედაქალაქის გადმოტანა თბილისში? რა საფუძვლები ჰქონდა? ამაზე ბავშვებმა გამოთქვეს თავისი მოსაზრებები მას შემდეგ, რაც მეტნაკლებად გაეცნენ იმ სიტუაციებს, რა ხდებოდა მცხეთაში, რა ხდებოდა თბილისში. და ის თემა, ეს გადმოტანის თემა უაღრესად მნიშვნელოვანი და საინტერესო. ვახტანგ გორგასალს გადმოაქვს დედაქალაქი. რატო? მიუხედავად იმისა, მცხეთა არანაკლები საფორტიფიკაციო სისტემა, ეკონომიკურად გაცილებით ძლიერია. 8 საუკუნე მცხეთა დედაქალაქია. 8 საუკუნე. წარმოგიდგენთ რამხელა ტრადიციები იქნება და ამ დროს დედაქალაქი თბილისში გადის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მირაბ და ქალბატონო ნანა. გადაცემის ბოლოს მინდა გთხოვოთ თქვენი დეპარტამენტის სტუდენტებს რამდენიმე რჩევა რომ მისცეთ, რათა ისინი გახდნენ საქმის პროფესიონალები. იცით რა, კიდევ მინდოდა დამემატებინა, რომ ჩვენ ახლა პირველი მიღწევები იმ ხრივაც გვაქვს, რომ უკვე ერთი დოქტორანტი, უკვე არქეოლოგიის ერთი დოქტორანტი დაიცვა შაშა, დისერტაცია ის იყო ქრისტიანული ხანის არქეოლოგია, რომელსაც სამშობლოა აქვს ასევე და წელს გაზაფხულზე გვექნება კიდე ორი დაცვა და დოქტორანტებიც იზრდებიან, ჩვენთან მაგისტრანტებიც ეუფლებიან არქეოლოგიის ძირითად მიმართულებებს და ის და აი რაც შეეხება რა მინდა იცით რა არის თავარია რაც მე მინდა სტუდენტებს უშურო რომ უყვარდეთ ის საქმე რასაც ემსახურებიან იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე აი არაფერი არ შეიძლება ამ ქვეყნად სიყვარული ის არ არის მარტო ვთქვათ ქალის და გოგონას და ბიჭის სიყვარული იმიტომ რომ აი ეხლავე სტუდენტობის დროს თუ არ ჩაესახათ ეს არაჩვეულებრივი აი დამოკიდებულება პროფესიისადმი შემდეგ არაფერი არ შეიძლება იმიტომ რომ აი ეს უძილო ღამეები რომელსაც ატარებს ყველა ნამდვილი მეცნიერი ვინც მეცნიერია და უბრალოდ ჭყალებში მეცნიერი არ არის ის არქეოლოგი რომელიც წვიმაში თოვლში კარგამეში მზეში დგას და არაჩვეულებრივ ძეგლებს იქულებს ეძებს მიწაში რომ მე ის გააცოცხლოს იმიტომ რომ ყველა ძეგლი აღმოჩენილი ქართულ მიწაში მერე ცოცხლდება და მერე გვიამბობს ჩვენი წინაპრების ისტორიას როგორი გემოვნება ჰქონდათ რა მასალიდან ამზადებდნენ ამ როგორი წესჩვეულებები ჰქონდათ ეს ყველაფერი ჩანს ამ არქეოლოგიურ მასალაში და თუ სტუდენტს ეს არ აყვარება და მარტო იმიტომ მოვა არქეოლოგიის სპეციალობაზე რომ თქვათ რაღაცა
რაღაც სხვა მიზნები აქვს, სხვაგან ვერ მოხვდა ან რა. მაშინ მისგან სპეციალისტი არ გამოვა და მე ვუსურვებდი ჩვენ უნივერსიტეტს და ჩვენი ახალთაობას არქეოლოგების, რომ აი ეს სიყვარული, იცით რა, უნდა დაავადებული იყო ამ სპეციალობით არქეოლოგიით, რომ ბოლომდე გაუძლო. და აი ეგ არქეოლოგი მიზის და ორივე ასეთია და იმიტომ არის, რომ არაჩვეულებრივი მიღწევები აქვს ბატონ მერაბსაც, ბატონ გივისაც ამ ურთულეს დარგში. და კიდე ერთი არის, იცით, ვერც ერთი ძველი ისტორია საქართველოსი არ შუა საუკუნეების ვერ დაიწერება უბრალოდ მარტო წერილობითი წყაროებით. ჩვენ არ გქონდეს ეს არაჩვეულებრივი წყარო, მატერიალური კულტურის ძეგლები, კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა შექმნეს. ისიც არის საინტერესო მაგალითად, როგორ იყო დაკრძალვის რიტუალი სხვადასხვა ეპოქაში, არა ისიც ესეც იცვლება. ესეც რაღაც კულტურის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტებია. როგორ იყო სოციალური წყობა ჩვენი ქვეყნის, იგივე იბერიის, კოლხეთის. იმიტომ ეს ყველაფერი ჩანს ეს რაღაც ქონებრივი უთანასწორობა თუ სხვა საკითხები. აი ყველაფერს ამას არქეოლოგია გაძლევს და შეიძლება წერილობით მოითვა წყარო ვერ მოქცეს. თან ეხლა ძველი ისტორიის შესახებ ჩვენ ქართული წყაროები სამწუხაროდ არ აქვს, ხო? ხა ყველაზე ადრეული წყაროები რა არის? მე-5 საუკუნეზე აქეთ არ აქვს ჯერჯერობით. და ამიტომ ეს არის არაჩვეულებრივი წყარო იმ ბერძნულ, ლათინურ, ბიზანტიურ, არაბულ, თურქულ და სხვა წყაროებთან, სპარსულ წყაროებთან ერთად, რომ ჩვენ აღვადგინოთ აი პირუთვნელი სურათი, როგორი იყო ეს ჩვენი ქვეყანა, როგორი იყო ეს ჩვენი წინაპრები, როგორ უძლებდნენ იმ საშინელ შემოსევებს, გაუთავებელ ომებს. იმიტომ რომ ისეთი ტერიტორია გვაქვს, რომ ყველას უნდოდა აქ, ჩრდილოეთ ჩვენ მეზობლებს, სამხრეთ მეზობლებს, ყოველთვის უნდოდათ აქ, რომ აქ დაფუძნებულიყვნენ. და აი როგორ გადაურჩით ჩვენ ეს საკითხი სგება და ამაზე პასუხს არქეოლოგია გვაძლევს. და ამიტომ მე მინდა რომ სტუდენტები იყვნენ აი თავდადებულები პროფესიისთვის და მაშინ ყველაფერი კარგად გამოვა. ჩემი გამოცდილებითაც გეუბნებით, იმიტომ რომ ჩემთვის აი გათენებული ღამე საწერ-მაგიდასთან ყოველთვის იყო ბედნიერება. იმიტომ რომ აი ზერო ამოვიდოდა და კიდე მაგიდასთან ვიჯექი, უბედნიერისი ხალი ვიყავი, იმიტომ რომ რაღაცას წერდი, რაღაცას ვქმნიდი და ბოლოს ეს ხო ჩვენ ქვეყანას ჭირდება, ხო? არავის თან არაფერი არ მიაქვს იმ ქვეყნად, ყველაფერი აქ რჩება და ყველაფერი ახალგაზრდა თაობას რჩება. ასე რომ მინდა რომ უფრო შეყვარებულები იყვნენ თავის პროფესიაში. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ძალიან საინტერესო ეს სპეციალობა, რომელსაც თქვენ ასწავლეთ ასევე ხელმძღვანელობთ და შესაბამისად გადაცემაც საინტერესო გამოგვივიდა. ეს იყო გადაცემა დუბლი პირველი მარიხ ჯაფარიძესთან ერთად მომავალ შეხვედრამდე.